რეგიონული მედიის წარმომადგენლების განცხადებით, ბოლო დროს მათზე ზეწოლის ფაქტები გაიზარდა. ჟურნალისტები ამბობენ, რომ წინასაარჩევნო კამპანიის დაწყებასთან ერთად მათთვის მუშაობა განსაკუთრებით გართულდა. რეგიონულ მედიას პრეზიდენტისა და მთავრობის მაღალჩინოსნების მონაწილეობით მიმდინარე ღია ღონისძიებებზე მუშაობის საშუალებას არ აძლევენ. ამის დამადასტურებელი ვიდეო მასალა დღეს პრეზიდენტსა და მის პრეს სამსახურს გაუგზავნეს. ეს მხოლოდ მცირე ეპიზოდია იმ ვიდეო მასალიდან, რომელიც კოალიცია მარჩევანის თავისუფლებისთვის საქართველოს პრეზიდენტსა და მის პრეს სამსახურს გაუგზავნა. შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის ჟურნალისტებს სამხედრო აღლუმის გადაღების საშუალებას მხოლოდ იმ მოტივით არ აძლევენ, რომ მას შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური ნებართვა არ აქვს. რეგიონული ჟურნალისტები ამბობენ, რომ ბოლო დროს მათთვის საჯარო ღონისძიებებიც კი დახურული გახდა. მას შემდეგ, რაც წინასაარჩევნო კამპანია სახელისუფლებო პარტიამ გადაიყვანა უკვე აქტიურ ფაზაში, ჟურნალისტებს უკვე შეექმნათ პრობლემა ამ ფაქტების გაშუქების, იქედან კადრების გამოტანის, ამ ღონისძიებებზე დასწრების. რეგიონული მედიის წარმომადგენელთა ბრალდებებს პრეზიდენტის პრესპიკერმა ორი დღის წინ უპასუხა. მისი თქმით, პრეზიდენტის მონაწილეობით მიმდინარე ღონისძიებების გაშუქება მხოლოდ აკრედიტებულ ჟურნალისტებს შეუძლიათ. ყველა ჟურნალისტი, ვინც აკრედიტებულია პრეზიდენტის ადმინისტრაციის მიერ და გავლილი აქვს აკრედიტაცია, სარგებლობს სრული უფლებით დაესწროს პრეზიდენტის ღონისძიებებს. ღია სივრცეში ჟურნალისტებისთვის აკრედიტაციის მოთხოვნა მიუღებლად მიაჩნია ფრანგულ-გერმანული ტელეკომპანია არტეს საინფორმაციო სამსახურის ყოფილ უფროსს. მსგავსი შეზღუდვების დაწესებას ებერხარდ ზუკერი პრესის საქმიანობაში ხელის შეშლას უწოდებს. ეს არ შეესაბამება პრესასთან ურთიერთობის საერთაშორისო ნორმებს. პრესას უნდა ჰქონდეს მოსახლეობასთან საჯარო შეხვედრების დროს მუშაობის საშუალება, რადგან იმ ადამიანებს, ვისაც შეხვედრაზე დასწრება სხვადასხვა მიზეზების გამო არ შეუძლიათ, ჰქონდეთ ინფორმაციული წვდომა მაინც. პრესა ვალდებულიც კი დაესწროს მსგავს ღონისძიებებს და მას უნდა მიეცეს იქ შესვლის საშუალება. სხვა ყველაფერი პრესის საქმიანობისთვის ხელის შეშლად მიმაჩნია. რეგიონული მედიის წარმომადგენლები მათზე მომხდარი ზეწოლის ფაქტებზე რეაგირებას პრეზიდენტს ხოვენ და ქვეყნის პირველი პირისთვის გაგზავნილ ვიდეო მასალაზე პასუხს პრეს სამსახურისგან ელოდებიან.